და ყველა წყნარად იყოს, არაფერი არ მოხდება ამ საღამოს, ყველანი ერთად ვიქნებით. ხო ნათელა? შენ აუცილებლად, აუცილებლად, აუცილებლად კარგად. ნათელა მაჭავარიანი. აუცილებლად. თუ დედა არსებობს ამ ქვეყანაში, დედა არის. სალომე, რატომ ვერ გაბედეს? შენ შინდათ ნაძვის ხის ანთება თუ ამ ხალხთან მოსვლა შენ? ალბათ, არაფერი არა. ჩვენ გველოდებიან. როგორ აშკარად პროვოკაცია იყო, როდესაც არაფერი პროვოკაცია არ იქნება. მე ვარ დედა და ბებია, ნათელა არის დედა და დედა. და არანაირი პროვოკაცია არ იქნება. შეეშინდა არავის არ შეეშინდა, არაა საინტერესო. არ ვიცი. კალაძეს თუ შეეშინდა თუ არ შეეშინდა არ არის საინტერესო პრობლემა. მე მგონია, ბარბარობაზე ჩემთან მოდიან. მე მინდა რომ გისურვოთ მშვიდობიანი საღამო, არ იყოს აქ არანაირი პროვოკაცია. ნაძვის ხის ანთება ამ საღამოს აღარ იქნება და თქვენ ყველანი ერთად იყავით მშვიდობიანად, იყავით კარგად და მე ვარ თქვენთან ერთად, იმიტომ რომ აქა არავის არ დაუშვებთ და არც ერთ პროვოკაციას არ დაუშვებთ. მე ვარ თქვენთან, თქვენ ხართ ჩემ გულში. ბატონ პრეზიდენტ გაუმარჯოს!.